პროცესი იქნება 3 ეტაპიანი და გამართება სააგენტოს ვებგვერდის მეშვეობით. რეგისტრაციის პირველი ეტაპი დაიწყება 8 ივლისს 10 საათზე და გაგრძელდება 14 ივლისის ჩათვლით. პირველი ეტაპი გულისხმობს 8 მიზნობრივი სოციალური ჯგუფის წარმომადგენელი ბავშვების მიღებას. ეს კატეგორიებია: სოციალურად დაუცველი ოჯახის წევრი ბავშვები, სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე ბავშვები, შვილბავშვთა სახლის ბენეფიციარები, მარტოხელა მშობლის სტატუსის მქონე მოქალაქეთა შვილები, მრავალშვილიანი ოჯახების შვილები, სამხედრო მოსამსახურეთა შვილები, საჯარო ბაღების აღსაზრდელთა დედმამის შვილები და საჯარო ბაღების თანამშრომელთა შვილები. რაც შეეხება რეგისტრაციის მეორე ეტაპს, ის დაიწყება 15 ივლისს 10 საათზე და გაგრძელდება 21 ივლისის ჩათვლით. რეგისტრაციის მეორე ეტაპზე ჩაირიცხებიან თბილისის მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე რეგისტრირებული ბავშვები. ხოლო მესამე ეტაპი ითვალისწინებს საყოველთაო რეგისტრაციას, რომელიც დაიწყება 22 ივლისს 10 საათიდან. რეგისტრაციის გავლა შეძლებს ყველა ის ბავშვი, რომელსაც სასწავლო სააღზრდო წლის დასაწყისში 16 სექტემბრის დღომარეობით შეუსრულდება 2 წელი. იმ შემთხვევაში, თუ მშობელი ვერ მოახერხებს გარკვეული მიზეზების გამო რეგისტრაციის ელექტრონულად გავლას, მას შეუძლია მიმართოს სასრულებ ბაგა ბაღს და მის ადმინისტრაციას, რომელიც დაეხმარება რეგისტრაციის პროცესში. მინდა გითხრათ, რომ იმდინარე წელს ჩვენ შევძლებთ 18000 აღსაზრდელის მიღებას